ეს ჩანაწერი ჩემი ერთ-ერთი მოგზაურობის მოგონებებია. ყველაფერი მარტვილით დაიწყო. აქაურობა დადიანების ოჯახს ეკუთვნოდა. მარტვილის კანიონში რამდენიმე ადგილას ბუნებრივი ხიდია, რაც იმას ნიშნავს, რომ აქ ოდესღაც მღვიმე ჩამოიშალა. სამეგრელოში 40-ზე მეტი ვაზის ჯიშია, უნიკალური ჯიშები. ამ ღვინოებიდან ერთ-ერთი ადგილობრივი ბერების დამზადებულია ოჯალეში. როგორც ამბობენ, ოცინდალეს ეკლესია თამარ მეფემ განაახლა. აქედან მთელი სამეგრელო მოჩანს. მეგრული სამზარეულო აქაურობის სავიზიტო ბარათია. მრავალფეროვანი გემოები და არომატები. მეცხარეს მოყვარულთათვის აქაურობა ნამდვილი სამოთხეა. მარტვილის მონასტერში განსაკუთრებული ყურადღება მიაქცია ფრესკებს. უმაღლესი ოსტატობითაა შესრულებული. ეხურას თუ ჩაუყვები, ნოქალაქევამდე მიგიყვანს. აქაურობა არგუნავტების ისტორიას უკავშირდება, როგორც ამბობენ, აქედან მოიპარეს ოქროს საწმისი. დადიანების სასახლეში ბევრი საინტერესო ექსპონატია, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ნაპოლეონის ნიღაბი. მეგრული ფოლკლორი კარგად გამოხატავს ამ ხალხის ბუნებას და ატმოსფეროს. საში ყოველთვის დააკვირდი სახლებს და ეზოებს, კარგად ჩანს სამეგრელოს ავთენტური გარემო, ყოფის კულტურა და ტრადიციები. ხეთში პალიასტომზე გავჩერდი. პალიასტომის ტბას ვიწრო მდინარე უერთდება, ხშირად პატარა ამაზონს ადარებენ. სულ მახსოვს ის შეგრძნება პირველად ამ ყოფნისას რომ დავრჩა. ეს შეგრძნება დღემდე ჩემთანა, მაგრამ მოგზაურობა არასდროს იქნება საკმარისი.